Პირველად, საქართველოში IT ინოვაციების კვირეული მიმდინარეობს. ღონისძიება საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებითა და ხელშეწყობით დაიგეგმა. კვირეულის ფარგლებში გამართება სამდღიანი მარათონი, სადაც პროგრამისტთა გუნდებმა ინოვაციური იდეის მიხედვით მობილური აპლიკაცია და IT სტარტაპი უნდა შექმნან. გამარჯვებული გუნდი რუმინეთში ფინალურ შეჯიბრზე ჰაკათონზე გაემგზავრება. IT ინოვაციების კვირეული გაიხსნა დღეს თბილისში. თავისი შინაარსით ეს კვირეული გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ერთისრივ შეჯიბრებითობის პრინციპით გამოვავლინოთ საუკეთესო გუნდი კოდირებაში და მეორესრივ მაქსიმალური შესაძლებლობა მივცეთ IT სპეციალისტებს, რათა მათ გაუზიარონ ერთმანეთს თავიანთი გამოცდილება. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში IT ბიზნესის, როგორც პროგრამირების, ასევე ინფრასტრუქტურული ბიზნესის განვითარება. Да, როგორც ჩვენ ესე ვთქვათ, ხედვის ნაწილი, ვცადეთ, რომ ჩამოვიყვანოთ საქართველოსის ხალხი, რომელიც უკვე შეასრულა თავის ბიზნეს გეგმები სხვა ქვეყნებში. ძალიან ბედნიერები იქნებით, თუ მსგავსი პროექტები კიდევ განხორციელდება და ჩვენ გვექნება სტიმული, რომ მივიღოთ მონაწილეობა და ასე ვთქვათ, ჩვენს ნაშრომს ჰქონდა შედეგი და ჩვენ ამას ხედავდეთ პირდაპირ.